ხვალ 31 ოქტომბერს საპარლამენტო არჩევნების დღეს ტელეკომპანია გურჯაანი საინფორმაციო სამსახური საგანგებო რჟიმში იმუშავებს. ახალი ამბების გამოშვება პირდაპირ ეთერში 12 საათიდან დაიწყება და ყოველ 2 საათში ერთხელ მოგაწვდით კახეთში განვითარებული მოვლენების შესახებ ამომწურავ ინფორმაციას. ჩვენი ჟურნალისტები და ოპერატორები დილიდან იმუშავებენ საარჩევნო უბნებზე და პირდაპირ ეთერში მოგაწვდიან ახალ ამბებს. მთელი დღის განმავლობაში ონლაინ იქნება ოფიციალური Facebook გვერდი ტელეკომპანია გურჯაანი და ნებისმიერი დარღვევის შესახებ შეგიძლიათ ფოტო ან ვიდეო მასალა პირად შეტყობინებაში გამოგვიგზავნოთ.